ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო წირვა დასრულდა. წირვა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმიდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ ჩხოროწყუსა და სენაკის მიტროპოლიტმა მეუფე შიომ კათოლიკოს პატრიარქს წმინდა სინოდის სახელით აღსაყდრების 93 წლის თავი მიულოცა. უწმიდესის მიერ გაწეულ ღვაწლზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ჩვენ რამდენიმე საუკუნე ველოდით ისეთ პატრიარქს, როგორიც უწმიდესია. დღეს უწმიდესმა მრევლს მცირე ქადაგებით მიმართა. ილიამ მეორემ ბრძანა, რომ მას სათქმელი არა ფერი აქვს და მადლობა შესწირა ღმერთს ყოველივესთვის, დალოცა ერი და საქართველოს გამთლიანება უსურვა. აღსაყდრების იუბილე კათოლიკოს პატრიარქს ტაძარში საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააგაშვილმა და უმრავლესობის წევრებმაც მიულოცეს. პრეზიდენტი ტაძარში ქადაგებამდე მივიდა, სანთელი დაანთო და ტაძარში პატრიარქისათვის მილოცვის შემდეგ მალე დატოვა. რასაც ამბობდა, ამბობს დავიწინა საყდრეთყველი. Უფალი მეფობს, უფალი მეფობდა, მეფობს და იმეფებს. დიდება და მადლობა უფალს. საქართველოს მშვიდობა და კეთილდღეობა და მთლიანობა. ღმერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არს ღმერთი. არც დაიბო. სასულიერო აკადემიის დამთავრების შემდეგ აჭარა იყო პირველი სამსკსო ჩემი და პირველი სიყვარული მე ვიხილე აჭარლებისაგან. დალოცვილი იყავი და გაიხარე თქვენ და მთელმა საქართველო. ჩვენი ეკლესია მნიშვნელოვან დღესასწაულებს აღნიშნავს. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი არის ჩვენი პატრიარქის აღსაყდრების 33 წელი. ეს არის ძალიან დიდი დრო, ძალიან დიდი მოღვაწეობის ჩვენ უწმინდესის ურთულეს პერიოდში საქართველოსა და მან ვიტყვი, რომ ჩვენი ერი გამოატარა მრავალ განსაცდელს და დღესაც სწორედ მისი ლოცვა-კურთხევით, მისი თანადგომით, მისი სწავლებით, სიყვარულით ჩვენ მივდივართ უკეთესი მომავლისკენ და